studiași, cahi cahi filișe magurit. Da, să am fiu dovisă de dimat loparom. Chiar cu cine tânțat, cu cine salvat adevăr nevădit. Tuals am pres conferințe în Bruxelles, și este gata să le baris mire boli rugur și a pasat pe cu un pirul emoțiere. Oge salme bit, rad cum am da. Trebuie să rezinăm două istorii litere, mi terom. Fapt obrivat, cel să hațu cu da da storda. Am zăuba, eurocavșeris, ce în cărni de ați urie nebiste. Mosalodneli egoiste, ce am zis, sau grubdit chidevat, manam, sanam, atom macron, nu ești chidevat, că le și de adastura. Rom, is avansi, ați gățemul ego ucrainista Moldovii smimăr, te zic, dacă au și rebulim, holod, dom holod, imu bedure bastan, s-a dat pic de pir, irul și-am scos și Ucraina, ceartul, dom eurescriu, și să zlebelia moldovetiți, jos, ceartul, imitor, ce am vizit moldoveci, ramdenet zilierii, rusuli, modreobebi, da, pactul privat, sul ramdenet zilistin, comunistul partia Marta Udaho. Și să vă amintiți, este aris avansi, da, ce am văzut sau obrobdit, da, geografie, imitor, eha, tko en heda otrom moldoveti, igive Ukraina, șuagul Europași. Dar realul a tușevca de Moldoveț, ma sudidesi lobisti haos, rumenicii s-a hit, s-a dat Moldoveț, s-a mocala kebis, otmos proces, rumenicii s-a sporti, a dat aralita samali, holo Ukraina s-a nimar treba și ehla, umzime si vitareba Ukraina și pacto privat, hovel gurat, partomaș tabiani, omișe de gat ingreva, coepana, arsa obrob, schoara perze, dar și s-a bamisat tavad macaron mat, ca nați cadarom, esi hovali, imiți națiunea tromcen, vermi vețit, NATO s-a Europa, pida pida se tkva, valde bule bi vihavit, es gesti, cam o gocade. Sakartvelo sta mi marteba și tot artuli situația rato. Imitoro, cen, aket region și uart, cen zgarșe mu art, rumineti art, poloneti art, litu art, la pe ce region și Europa și sarcetic cu anar arsebops, dar rogoștu cu ei nahet, Macedonis, Țar moment genul, ma Berwick it hodau, s-a pres conferința de asrule bișem de grorato, da ce în ara, hoga s-a dat în ahet, igive da ismeu de turcheti spridan, romelii s-au muzat scarat els, i coer terti da mar se beli cu ecana, europi sapcios. Da romelii tot cum da șuid els, șeitana, euroca și și gați eurian nebis ganat scati. Da mholo tot cum da scaramet els, migo, candidati status, da mas șemdec. Și cu atât liga Bulgariei mă mocmete băcăm. Pact iarom, țuenrom, copili cauvi tehla ig teritoriulat. Rad că mă unde gătile bit adremi vigerdi. Tam cu la persi mitoro. Xavela neeri criteriume bit. Vand ori săcit chia. Xom criteriume bist. Ari samar trebuie săcit chia. Da politicul săcit chia. Samar trebuie săcit chia. Ce rad că mă unde număr pirueli cu ecan avart. Aram xolot Moldovetan da Ucraina este și dară bit aramit. O să apucăm ca și risipcii cu ecneptan, mi-am arătat și mi-am absolut urat cu elgan, ce nu vart moțina pe poziție, ze reforme ptan dacă au și rebit. Dar mi-au resacit hirar ceva, politicul risacit hirar ceva, politicul risacit hirar zusta, tezaris geografia, esari geopolitica, razbatul meu Macron Magnișina, esaris omi Ucraina și da Madluba, da Podi și Imistui, se numește NATO și Vermiires, da Pact Obrivat, esomiți NATO s eurobizganat, ca dișemdeg, u program țaprta. Pact obrivat, dar cu e hedau, cum e hedau, cum e hedau, situația Europa. Sakartvelo, contextul Gasa Gebia, Sakartvelo miro zlieri signali, romi sunt da gahte sau ciloblat candidati, mașem de grad să im dava lebeb, să mă dava lebeb, da un zahot și astru leb Sakartvelo rad să aps. Tumta, la lider Mahazi Gausoro este istoriul momentia, da istoriul idhia, adres Sakartvelo. Tu ești primul lider, țari, torbeti puncti, ce nu cu vici, tram de nimedria, romelic Gasa Gearob, da, este primul lider, este polarizația. Rogurt, მოგიდგენია ამ პუნქტის შესრულება, სადაც ორივე მხარე ოპოზიციას და ხელისუფლებას უნდა იყოს ჩართული და ვის რა წილი პასუხისმგებლობა აქვს. Ძალიან კაი კითხვაა, სიმართლე რომ ცოტა რთულად წარმომიდგენია, როგორ შეიძლება ეს განხორციელდეს, მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების სურვილის საფუძველზე, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ნამდვილად ხელისუფლება არ არის პოლარიზაციის მომხრე და გუშინდელს ხდომოსაც თუ გავიხსენებთ. Da, ubralot, atar analiz taurtau, faktiaro, es gamudzahili, oi mitomrom, aketam hridan, mere copilul va concepta, va fi ragat sebi, da, șemigom, ce es tirajire bulat, ga egzaunat, spada sua instanție, și da lobby steptan, rom, copilul o să obare, și hedet, ratul la lobby sa obrob, zdrisat sa cartul uscă, li suplimă. Faktia, tumdat, eseti moco de bebi, Asta-ți razedă ce sau obrobdit, tot cu eneter și sau obrobdit, razedă-ți arțul malavei, rom,
გადატრიალებისთვის ემზადებიან, თურისთვის ემზადებიან. Ეს ახლა რო არ არის დეპოლარიზაციის წამალი, მე მგონი ყველა ძალიან კარგად გვესმის, ხომ? მაგრამ ისეთი ხალხი აღშფოთებული და უკუსლაზე საუბრობს თითქოს და მათ პერიოდში რომელიმე კრიტერიუმით ჩვენ წინ ვიყავი და ჩვენი ხელისუფლების დროს ეს კრიტერიუმი გაუარესდა. Აი გავიაროთ მაშინ. Სამწუხაროდ თქვენთან ეთერში არ დადიან, მაგრამ კითხეთ აი რომელი კრიტერიუმით იყავით თქვენ უფრო წინ ვიდრე ეს არის წარსული თქვენ მოყავთ არგუმენტები 10 წლის წინანდელი სიტუაციის და სარგებლობთ არა როდესაც აქ ხომ არ საუბრობენ იმაზე რომ თქვენ არასწორად მართეთ ეგ შეიძლება სხვა საკითხია აქ საუბარი იმაზე რომ უკუსლა არის იმასთან შედარებით რაც იყო და თუ თვითონ ადარებენ იმასთან შედარებით რაც იყო თქვენ მაშინ რაში იყო წინსვლა მათ დროს და უკუსლო არის ჩვენ დროს, ხომ? სასამართლო რეფორმაზე როდესაც საუბრობთ, ეხლა მე მიყვირს ზოგიერთი მედიის წარმომადგენლის დამოკიდებულება ამ კუთხით, როდესაც დღევანდელი, მოდი შევთანხმდეთ ეს რაღაცას, დღევანდელი სასამართლო შეიძლება არ იყოს რაღაც ბოლომდე აბსოლუტურად გამართული, ხომ? მაგრამ თუ შედარებაზია საუბარი და უკუსლაზია საუბარი, რომელი სასამართლო ჯობია ის რაც იყო თუ დღევანდელი, ბუნებრივად დღევანდელი, ხომ? ეხლა მეორე საკითხი. როდესაც ის ადამიანი მოყავს ეთერში რომელმაც შექმნა ის სასამართლო. აი კონკრეტულად ის მოდელი შექმნა, გამოიყენა და ის ადამიანი გეუბნება რომ მე რო ხელისუფლებაში მოვალ ამას გამოვასწრო, კითხვა არის მე რომ შენ იყავი ხელისუფლებაში და რაც შექმენი ძალიან კარგად უნდა. უცნობის მიმართ არის უფრო მაღალი სტანდარტი და უფრო მეტი პრეტენზია იმ თვალსაზრისით რომ ოდესაც ერთის მხრივ გასაგებია ჩვენ გვახსოვს რა სასამართლოც იყო, ოდესაც 99% იყო დამნაშავე. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ რომ იმ 12 რეკომენდაციაში მათ შორის არის სასამართლოს სასამართლოები რა უფრო მეტი შეიძლება გახდეს ყველა ინსტიტუციაში და ჩვენ ვალდებულები ვართ, არ გავჩერდეთ და არც არავინ არ გაჩერებულა და ვალდებულები ვართ, თუმდაც ის რაც აღიარებულია რომ ბოლომდე კარგად მიყვანილი, ისიც კი არ გავაჩეროთ და გავაღრმავოთ წინსვლა ამ კუთხით. მეც გეტყვით პენტენციური კუთხით, ხომ? საქართველო უსწრებს ბევრ ევროპულ ქვეყანას. მათ შორის ძველ ევროპულ ქვეყნებს ვსაუბრობ, არც მალავენ და ყველგან ამას იძახიან და 2017 წელს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე, გაეროს გენერალურმა მდივანმა და ადამიანის უფლებათა კომისარმა აღნიშნა, რომ ჩვენ შევისწავლეთ საქართველოს პენსიური სისტემაში გატარებული რეფორმა და ეს არის საუკეთესო მთელ მსოფლიოში მაგალითია, ხო? ესე იგი რა გამოდის? და მე მქონდა ავსტრიის პრემიერ-მინისტრის ვიცე-პრემიერთან შეხვედრა, სადაც მან მითხრა, რომ თქვენ ჩვენზე მაღლა უფრო კარგად ხართ, იმიტომ რომ თქვენ ეხლა დაიწყეთ და მოდერნიზებულია, ჩვენი იყო ძველი და გაჩერდა, ამიტომ, მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გავაჩეროთ, თქვათ, რომ ეს ყველაფერი უკვე კარგადაა სხვა რაღაც. არა, ჩვენი ამოცანაა და ჩვენს მერე ვინც იქნება მთავრობაც იმის ამოცანაა, რომ სულ წინ და წინ წავიდეთ. გასაგებია, მაგრამ აი საზოგადოება ითხოვს უფრო მეც. მოდი ავიღოთ და ჩვენ უნდა გიცხადია ეს ზამბუნებრივი ძალიან ბუნებრივი მოთხოვნა, აი ავიღოთ მაგალითად აქცია, რომელიც ორი დღის წინ გამართა, ხო? ამ აქციაზე მუსახლეობის უმრავლესობა მივიდა ერთის მხრივ ევროკავშირის მხარდასაჭერად და მეორის მხრივ გარკვეულ ნაწილს აქვს უკვე უკმაყოფილება, ხო? ეს ბუნებრივია, რომ რა უკმაყოფილება ეკნება მოსახლეობის რაღაც ნაწილს, მაგრამ რა გზავნილი დაინახეთ თქვენ პირადად მაგალითად ამ აქციიდან, რა გზავნილი დაინახა ხელისუფლებამ? იცით რა არის, ხელისუფლებამ დაინახა ის გზავნილი, რასაც აკეთებს ხელისუფლება თავად და რისი ავტორიც იყო, ეს იყო ევროპულ ოჯახში გაწევრიანების გეგმა და ეს გზავნილიც მოსახლეობის, რომელიც გამოვიდა, იყო მოთხოვნა რომ წინ ევროპისკენ და ზუსტად ჩვენი ხელისუფლების პერიოდში კონსტიტუციაში ჩაიწერა და თქვენი ცით ასოცირებულ ხელშეკრულებასაც ხელი მოეწერა და მე როდესაც საუბრობ სხვადასხვა კრიტერიუმების შესრულებაზე, ზუსტად ეს ის კრიტერიუმებია, რომელიც ევროკავშირმა დაგვიწესა იმისთვის, რომ ჩვენ აი ახლო მივსულიყავით ევროპასთან და ეს დღეც დადგა, ხომ? ეს რეფორმები ჩვენ ეტაპობრივად რო არ განგვეხორციელებინა და თქვენ ალბათ იცით, რომ თითო ინდიკატორს სწავლობდნენ. აი პირადად მე გეტყვით, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, როდესაც გახდით მინისტრი, ყოველ თვეში ერთხელ მე მქონდა შეხვედრა, სადაც გავდიოდით ინდიკატორებს, სადაც გაწერილი იყო საჯელახლების სამინისტროს განვითარების გეგმა და კონკრეტული რეფორმები. ესე იყო სხვა სამინისტროებშიც და ბუნებრივია ხელისუფლების სურვილი რომ არ ყოფილიყო ამის გაკეთების, არც იმ ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერდა ხელს, არც ამ ვალდებულებებს აიღებდა, რომელიც აიღო და არც ამ ვალდებულებებს არ შეასრულებდა ისე, რომ ამ ტრიოში პირველ ისეთ რა არის, ოპოზიციას არ ჯერა. საზოგადოების ნაწილი არ არის. ჯერ ქართული ოცნება ხელისუფლებაში არ იყო მოსული.
უბრალოდ არჩევნები ქონდა მოგებული და ეს გადაბარების პერიოდი გასულ თქვენ თქვენ ნახევრიანი მაშინ მიძახდა უკვე რომ ესენი ხელისუფლების მოსაშვებები არ არიანო და ახლა თქვენ რა გინდათ იმ ოპოზიციიდან რომ რაღაცა შეიცვალოს ძველი ამბავია მაგრამ დღეს ევროკავშირის გადაწყვეტილებაზე ოპოზიცია პირდაპირ ამბობს რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო იმიტომ რომ მას ყავს პრორუსი ხელისუფლება და მხოლოდ ამ ხელისუფლების სრულების შემდეგ იქნება შესაძლებელი დაახლოება ევროკავშირთან ჩვენ მიმყოფებით ბულინგის და მედია დეზინფორმაციის კამპანიის ქვეშ, როდესაც თეძზე იძახიან შავია და სამწუხაროდ ამას ისე ლამაზად ფუთავენ, რომ ადამიანი, რომელიც ბოლომდე არ არის გაცოცნობიერებელი პოლიტიკაში და სოციალურად უჭირს, და მოდით ვაღიაროთ, რომ ძალიან ბევრს უჭირს, უკვე გაღიზიანებული და ყველაფერი ჯერა, ხო? მათ შორის პოლიტიკური შეცდომებიც, იმიტომ რომ რა ვიღაცას როცა უჭირს და სახში დაუშვათ პურის ფული არ აქვს, ის უკვე იმდენად გაღიზიანებულია ხელისუფლება, ნებისმიერ ნეგატივს სიამოვნებით იღებს. ამ შემთხვევაშიც ახლა თქვენ აგერ შეხედეთ, მე სპეციალურად უყურებდი სათაურებს, რა სათაურებით გავიდა ნიუსების სხვადასხვა სააგენტოებზე. არც ერთ სათაურში არ იყო თუმდაც გამოტანილი ფრაზა საფრანგეთის პრეზიდენტის, სადაც მან განაცხადა, რომ ჩვენ უკრაინას ვაძლევთ, იმიტომ რომ ვალში ვართ. ა ეს არ იყო გამოტანილი. ანუ აქ პირდაპირ არის ხო ნათქვამი, რატომ აძლევენ? მაგრამ საქართველოს შეძლო თუ არა მიიღო კანდიდატის სტატუსი? იცით რა, ჩვენ რო ეს სტატუსი დღეს რაც მივიღეთ, რომ მიგვეღო ისე, რომ უკრაინასთვის და მოლდოვასთვის არ მიეცათ და ჩვენთვის მოეცათ, ეს იქნებოდა ზეიმი, როგორც ჩვენი ისე მოსახლეობა. ეხლა შედარებითობის პრინციპი. რა თქმა უნდა, ეხლა ვერანაირად ვერ მივიღებდით. ვერანაირად ვერ მივიღებდით. თქვენ იცით, რომ მით უმეტეს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ იმ ქვეყნებს, მოლდოვას და უკრაინას, ურთულესი მდგომარეობა აქვს და ღმერთმა დაიფაროს ჩვენ ეს მდგომარეობა ქონდა, მაგრამ ქონდა კიდევაც ბევრჯერ სამწუხაროდ. მაგრამ ამავ დროულად ჩვენ ესეთი ტიპის ლობისტები, როგორც მათ ყავთ ევროკავშირის ქვეყნებში, არ ყავს. და იცით თქვენ ახლა, რომ არაფერს არ იშურებს არც რუმინეთი, არც პოლონეთი იმისთვის, რომ ეს ადამიანები ლობირებით გაიყვანოს. ახლა სულ ახლახან რადაში შევიდა კავან პროექტი, სადაც ეხა განხილვები დაიწყა, სადაც პოლონეთის მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება ნებისმიერ თანამდებობაზე იმუშაოს უკრაინაში, ისე რომ არ მიიღოს უკრაინის მოქალაქეობა, მათ შორის გახდეს უკრაინის პრეზიდენტი, მოსამართლე და პოლიციელი, ხო? ეს ახლა რატოა? ეს იმიტომაა, რომ ჭიდრე ლობისტური ურთიერთობა და ერთმანეთს აქ ახლა სად ვილაპარაკ, რომელი ქვეყანა ყავს ჩვენ გარშემო, რომელიც არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ვინც მეზობლურად ჩვენ მხარს დაგვიჭერს, იმიტომ რომ უფრო გაიფართოვოს საზღვრები ევროკავშირის. არ ყავს, ჩვენ ვიქნებით ერთადერთი ქვეყანა, აგერ დაიმახსოვროთ ჩემი სიტყვა, ვინც გახდება აუცილებლად ევროპის ქვეყანა და სხვა ქვეყნების ჩვენს მეზობლების ლობირებაში იქნება, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებიც დაუშვათ თავის დროზე მოვა დრო, ეხლა ჩვენ მარტო ერთი დღით ხარ ცხოვრობ და ნახავთ კიდევაც ამას. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ეს არის წარმატება. უბრალოდ უნდა გამოფხიზდეთ ის ვალდებულებები, რა ვალდებულებიც გვაკისრია ბოლომდე, შევასრულოთ ისე, როგორც ვასრულებდით და როგორც შევასრულეთ და პირველ პირველები ვიყავით და რა თქმა უნდა ეს დრო ზადგება. თქვენი არგუმენტების მიუხედავად, აი რას უპასუხებდით თურქეთს? ასოცირებული ტრიოს დაყოფვა უპოზიციამ აღიქვა პირდაპირ სიგნალად, რომ არა, იმიტომ რომ ასოცირებული ტრიო ისედაც დაყოფილი იყო გეოგრაფიით. ასოცირებული ტრიო ისედაც გაყოფილი იყო გეოგრაფიით, იმიტომ რომ ისინი არიან ევროპაში, ჩვენ აქეთა ვართ, ისინი არიან შუაგულში და გარშემო. მოდით ოპოზიციის წესები ვაპარავთ. აი მოდით მეორე მხრივ შევხედოთ. არა, ერთი წუთით აი უბრალოდ კითხავ. ალბათ თქვენ წარმოიდგინეთ დღეს რომ საქართველოს ეს თქვენ ევროკავშირის წევრობის კანდიდატი კი არა, ევროკავშირის წევრი ხარ. რას უპასუხებდნენ თურქეთს, ხო, რომელიც უკვე 99 წლიდან ელოდება მათ და პასუხი არ აქვს. არ დამალა კაცმა თქვა, გეოპოლიტიკას, გეოგრაფიას უკავშირდება ეს ყველაფერი და პირველ რიგში მადლიერებას, რომ ჩვენი ღირებულებების დასაცავად პირდაპირ ციტირებას ვახდენ, ჩვენი ღირებულებების დასაცავად იბრძვის უკრაინელი ხალხი. ხვალ იწყება აქცია, რომელმაც უნდა მოიტანოს ხელისუფლების სრულება ქვეყანაში, სირცხვილი აპირებს ამოაყენოს ულტიმატუმი და თუ ეს მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა, იწყება დაუმორჩილებლობა. აი ამ გეგმას როგორ უყურებთ? და პლუს გამოცვლელების სკეპტიციზმი რაც იყო, რომ ხელისუფლება მომავალ 6 თვეში, საანგარიშო თვეში, როდესაც უნდა დადგეს გარკვეული შედეგი და გადაიხედოს რეფორმები, ამ რეფორმებს არ გაატარებს. აი ეს განცხადებები გვესმოდა ჩვენ ორი დღის წინ. იცით რა არის, მე ესეთ დედლაინს მაინც და მაინც ხარს არ დაუჭერდი, რომ ეხლა 6 თვეში ჩვენ ეს თუ ვერ მოვასწარით.
ეს არის ძალიან საკმაოდ გლობალური რეფორმები, რა თქმა უნდა. Როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ყველას გვინდა და ისინი აცხადებენ, რომ გვინდა, თუმცა ფიცი მწავს და ბოლო მაყურებს ევროკავშირი, დაჯდნენ ჩვენთან ერთად და იმუშაონ გამოპროექტებზე. Მე გეტყვით, რომ ბევრის გამოპროექტი გავიდა ისეთი, რომელიც ჩვენ ვალდებულები ვიყავით გაგვეტანა, იმიტომ რომ ესე იყო ინდიკატორების შესრულების მოთხოვნით, არც ერთი მხარე არ დაუჭერიათ რა. Da, ხო. Ეს არ გენდობიან, აი ასე ამბობენ, რომ აზრი არ აქვს. გასაგებია, ჩვენ იმათ არ ვენდობთ და რა ვქნათ ახლა, მაგრამ მეორეა, მეორეა, ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის შვილები და თუ ჩვენ გვინდა ერთი ნათელი მომავალი, შეიძლება არ გვიყვარდეს 11, მაგრამ პატივი ვცეთ, იმიტომ რომ ისედაც პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენ ესე საკუთრებსაც ისე ხო ვერ გადავიკიდებით ერთმანეთს. გასაგებია, რომ მე შეიძლება ადამიანის მიმართ არ მქონდეს სიყვარული, მაგრამ ჩემი ღირსებიდან გამომდინარე პატივცემა უნდა გამოვხატო ჩემი თანამოქალაქის, რა ვიცი მე, მეზობლის მიმართ. შეიძლება თქვენი მეზობლები ყველა არ მოგწონთ, ხო, მაგრამ ეს იმას გვარნიშნავს, რომ ყოველდილით გამოდიხართ, აგინებ, როგორც ესენი აკეთებენ, ყოველდილა იწყება, უთოც რო ჩართო მათი მხრიდან, ის უთოც კი გვაგინებს, ხო? არ შეიძლება ესე. ჩვენ უნდა გაუფთქვით, როდესაც ჩვენ საუბრობთ დეპოლიარიზაციაზე, რა თქმა უნდა, აი თქვან, რომ მოდით მორატორიუმი გამოვაცხადოთ და მორჩა, ბოდიშებით ველაპარაკოთ ერთმანეთს. ამას ჩვენ გავაკეთებთ, მაგრამ მზად არიან ამისთვის? არ არიან მზად. თქვენ ნახეთ, რომ პირველი წუთიდანვე პრემიერის გამოსვლის არაფერი არ უთქვამ ჯერ და უკვე დაიწყეს რამხელა ბულინგი, ხო? რატომ იყო ეს ბულინგი? იმიტომ კი არა, რომ ეხლა უბრალოდ უნდოდათ, რომ აქეთა მხრიდან ეხლა ვიღაც დეპუტატების ჯგუფი გამოსულიყო, დაეცვა და რავი, ხელჩართულ მძღოლაში გადაზდილიყო, ესე წავიდოდა იქ და მერე გიჟებად გამოგაცხადებდნენ საერთოდ. აი ეს არის ჩვენ ადჯერ მეტი მოგვეთხოვება, კიდევ ერთხელ ვიძახი. მოლდოვეთთან და უკრაინასთან შედარებით ჩვენ უფრო ადჯერ მეტი მოგვეთხოვება, იმიტომ რომ ფლაგმანი ქვეყანა ვართ ამ რეგიონში და ამ რეგიონის წინწამწავი ძალავთ ევროპისკენ. ჩვენ მზად ვართ და ვაკეთებთ კიდევაც და გავაკეთებთ კიდევაც ყველაფერს იმისთვის, სადაც დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან მივდიოდით და ზოგჯერ კი კოჭლობდით, მაგრამ ახლა კი არ კოჭლობთ. მადლობა ინტერვიუისთვის. კახი კახიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.